Surprizi, surprizi, არ ვიცი რამდენად იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ანონსიდან უკვე ელოდებიან ისინი. ლადო ბურდულს, რომელიც გადაცემაში შემოგვიერთდება სიახლეებით, სიახლეებით, რომელიც უკავშირდება მას, როგორც შემოქმედს და მუდამ მეამბოხე საინტერესოს აღასნერად ამოუწურავს და ასევე იმ სიახლეებს, რომელიც შეეხება ფენიქს მუსიკალურ დაჯილდოებას, მუსიკალურ პლატფორმას, რომელიც რეალურად წლები აქვს იმის პრეცედენტს, რომ კავკასიელი მუსიკოსები გაერთიანდნენ, შეიქმნეს ერთგვარი ბაზა, სადაც რეალურად შეიძლებათ კავკასიის მასშტაბით არტისტებს წარადგინონ საკუთარი საავტორო მუსიკა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ლადო ბურდული გვერდდება იმედის დღის სტუდიაში. ლადო, გელით. გელით სტუდიაში, შუა დღე მშვიდობისა. გამარჯობა, მოგწონთ. ჩვენი ხშირი სტუმარი, მეგობარი. გამარჯობა. ლადო, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? მადლობთ. მაგრა. ყოველთვის მაგრა, რა. ყოველთვის მაგრა. ხო, ახლა ეთერს გარეთაც ეს კითხვა დაისვა, რომ მარი შეკითხვა შენ თვითონ დასვი. როგორ ინარჩუნებ ამ სიხალეს? ეს მუდმივად მაგრა და ამ განწყობის დაჭერას გვასწავლეთ რა. კაი ფიქრებით. კარგი ფიქრები, პოზიტიური ფიქრებია ის. პოზიტიური ნუ. თავშესაფარი ამ დროში და პანდემიაში თან რაც საშუალო. მოგონებები, ლამაზი, ლამაზი იმედები და ასე შემდეგ. ლამაზი იმედები და საინტერესო ამბები ფენიქსაც უკავშირდება, ხო? მოდი დავიწყოთ, ეხლა მე შევიხედე ზუსტად თქვენს გვერდზე. ეს არის Caucasus Music Award.com, სადაც ამცნობთ არტისტებს იმის შესახებ, რომ 20 მაისამდე მათ შეუძლიათ ატვირთონ თავიანთი ვიდეო, ხო? მოდი გითხარი ამ სიახლეების შესახებ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ხრებით მოათხრევ მართლა ამ იდეას, რასაც ქვია კავკასიის მასშტაბით არტისტების გაერთიანება, რაც ალბათ ძალიან ბევრ აღმართ და აღმართს უკავშირდებოდა, ხო, ამ წლების განმავლობაში. ძირითადად უფრო აღმართებს, მაგრამ დაღმართების იმედით. Ну, ხო, ეს ერთადერთი პლატფორმა არის კავკასიაში, რომელიც აემსახურება კავკასიური მუსიკის და ადგილობრივი მუსიკის განვითარებას და პოპულარიზაციას. Ну, ეს 95 წლიდან დაიწყო ამ კავკასიური როკ ფესტივალების კეთება, მე გადავიტანეთ უკვე ამ ინტერნეტ პროექტად 2011 წლიდან უკვე და უკვე მე-9 წელი არის, რაც ვაჯილდოებთ ჯგუფებს კავკასიიდან, სომხ, აზერბაიჯან, ქართულ, 3 წელია ჩაერთვნენ უკვე თურქეთში მასწავლებელი კავკასიური წარმოშობის მუსიკოსები, ლაზები, მესხები, შენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გამარჯვებს ფოტოშოპის კიდევაც მათმა რამოდენიმე ჯგუფმა. Ну, ეხლა გამარჯვება რას გულისხმობს? აი ამ თქვათ ინიციატივის თუ პლატფორმის გარშემო. აი გამარჯვა, სტატუსი მოიპოვა გამარჯვებულის თუ რაღაცა კიდე მოყვება ამას, გაგზავნება, ეს საინტერესოა. არა, ეს არის ეს მცირე ბიუჯეტიანი დახურული აი არტისტული პროექტი არის. ეს არ არის კომერციული და ეს არის ძირითადად იმის თუ რაღაც საწყისი ნაპერწკლები გააჩინოს, რომ გამიტარდეს მერე. იმიტომ რომ ეხლა ძალიან მცირე ბიუჯეტიანი პროექტი არის ეს. აქედან გამომდინარე, რაც შესაძლებელია მაქსიმუმს ვაკეთებ და უკვე მე მგონია ძალიან დიდია, რომ სომხი, აზერბაიჯანელი, ქართველი და ხა უკვე თურქეთში მაცხოვრებელი მუსიკოსები კავკასიური წარმოშობის ერთ სცენაზე გამოდიან. ანუ შეიქმნა არარსებული მონაცემთა ბაზა, რომელიც არ იყო საერთოდ კავკასიაში რა ხდებოდა, წარმოდგენ ცალცალკე უნდა გეძებნა ამ პროექტზე. ანუ დღეს მუსიკალური თვალსაზრისით კავკასიაში, აი ანუ რა ჟანრი ლიდერობს, აი რა ნიშა აქვს დღეს საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სცენაზე კავკასიურ მუსიკას, რა ნიშნით ხასიათდება ეს? Ну, სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის განვითარებული. სომხეთში ძირითადად როკ მუსიკა არის განვითარებული და ძალიან მაღალ დონეზე არის. საქართველოში უფრო აი ეს რაღაც ცოტა ჰიპსტერული მუსიკა და რაღაცნაირად უფრო ელექტრო მუსიკა არის განვითარებული. აზერბაიჯანში რაღაც ჰიპ-ჰოპი არის უფრო განვითარებული და ელექტრო მუსიკა. აი საერთოდ ფონზე ვინ იკვეთება ლიდერად და ან საერთოდ ჩვენ სად ვართ, სად ვიჯერებთ? აა ლიდერები ეგრეთ ყველა ჟანრს თავისი ლიდერი ყავს, რა ვიცი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ძალიან საინტერესო ჯგუფები ყავს სომხებს. აი ესეთი საინტერესო იყო, რომ არც მოველოდებოდი, რომ ესეთი საინტერესო ჯგუფები იქნებოდა სომხეთში. Ну, ქართველებსაც, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანელებსაც, თურქებსაც. ანუ აქ თავარი, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათია მუსიკოსებისთვის არის საავტორო მუსიკა, ხო? ანუ ის, რაც აუცილებელია, რომ რასაც აუცილებელია აკმაყოფილებდეს, ხო, ვთქვათ, მონაწილე. კი, ქავერები აქ არ იკრება, უნდა გქონდეს შენი მუსიკა. Give me a reason to stay here. Ამით ვეღარ ვერ, ხო? კი. კარგი იყო ეს. და ვთქვათ, აი ხა ამ ეტაპზე როგორია აქტიურობა, ვთქვათ, ეხა წელს პანდემიამ რაღაცნაირად ძალიან ბევრ სფეროს დაარტყა, ხო, გასაგებია, რომ ეს ინტერნეტ პლატფორმაა, მაგრამ თუ რაღაცნაირად აისახა, ვთქვათ,
აქტიურობაზე მუსიკოსების მხრიდან? ყველაზე დიდი პრობლემა იყო ომი, რომელიც მოხდა სომხებს და აზერბაიჯანელებს შორის, ისე თქვენ, ამის შედეგებიც ახლა უბრალოდ აი რაღაც დონეზე აწყობილი მქონდა და მქონდა იმ დონეზე, რომ გამოდიოდნენ ერთად. ახლა უკვე რაღაც პრობლემებს წავაწყდით, მაგრამ იმედია ისე მუსიკა და ისევე სკეთილინება ამ ადამიანებს საზოგადოებრივ დონეზე, ურთიერთობების დონეზე და განსაკუთრებით ხაზგასმით. მუსიკა, როკენროლი, ესეთი მუსიკა არის, რომ ცოტათი უფრო როგორ გიხსნათ, გითხრათ, უფრო რაღაც საზღვრებს ანგრევს მაინც ეს როკ მუსიკა და რაღაც დონეზე უფრო როგორ გითხრათ, კოსმოპოლიტური გაგება არის ძირითადად მაინც ხაზგამოწეული. და რაღაც იმედი მაქვს, რომ როკ მუსიკა ისევ გაერთიანებს კავკასიაში ამ ხალხს და შეაყვარებს ერთმანეთს და რაღაც საერთო ინფრასტრუქტურა შეგვიძლია, ძალიან ცოტა მოსახლეობა ეს თუ არ გაერთიანდა და ამ რაღაც რაოდენობრივად არ გადიდდა, ბიზნესი ვერ იქნება. ბაზარი არ იქნებოდა. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მაინც ძალიან მარტივია, თუ არ ვიცი, მოიძებნება ახლა ისეთი მუსიკოსი, რომელიც გვიყურებს და გაუჩნდა სურვილიან იდეა, რომ რატომაც არ ეცადა თუნდაც, ხო? ბედი, ძალიან მარტივად ხდება, მე მგონი, ხო? აი ამ გვერდზე Caucasus Music Award.com აპლოუდის, ანუ ატვირთვის ფუნქცია არის, აი ეს წითელი ღილაკი, თუ შეგვიძლია რომ ვაჩვენოთ კიდეც ახლა საიტი, რომელიც მე მაქვს გახსნილი და ატვირთავთ ალბათ ვიდეოს, ხო? ეს ვიდეო რაღაცა ისეთ სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს, თუ შეიძლება ეს იყოს გადაღებული, არ ვიცი რაღაც. სახლის პირობებში მობილური ტელეფონით თუ შეიძლება მობილური ტელეფონითაც შედევრი გააკეთო, მაგრამ რის თქმა მინდა, თვითონ ეს საიტი დავით მაკარიძე არის ამის ვებმასტერი და ძალიან მაღალი დონის არის. ანუ 9 წელი ისეთი მორგებული არ და ისეთი სტორი რაღაცა გააკეთა და თუ ჩემი ბავშვობის მეგობარი არის და რაღაც დიდი მადლობა მინდა აქედან თქვენ, რომ ამ საიტის დამსახურება ყველაფერი რაც ხდება ამ საიტის ირგვლივ ხდება. ძალიან მარტივი არის მაგ გაწევრიანებას, ყველა ინფორმაციის მონახულებას, რა ხდებოდა 9 წლის მანძილზე, ვინ გაიმარჯვა, რა ჯგუფები არის კავკასიაში და რა ვიცი, თქვენს ხართ მე მგონი უკვე დაფიქსირებული, რომ იქ არის მედიის ისტორიაც და რამდენსაც გამოდივა ისტორიის ნაწილიც ხართ, ისე რომ შევედით ისტორიაში. შევედით ისტორიაში. ისტორიაში სხვა შეერს, აი ლადო ბურდული რამდენჯერ ყოფილა ხა ჩვენი სტუმარი და ჩვენც რაღაცნაირად სულ ვცდილობთ რომ რაღაცა საინტერესო გავიხსენოთ, საინტერესო რაკურსით, ამ კუთხით, იმ კუთხით, მაგრამ მეც კი არ მახსოვდა რომ ლადოს ალბათ ამოცემულობასთან მორგება იგივე თუნდაც კომენდანტის საათია თუ სხვა არ გაუჭირდებოდა, იმიტომ რომ თავად უკრავდა ადრე ერთ-ერთ ჯგუფში, რომელსაც ასე ერქვა. 80-იანებში, ხო? კომენდანტის 80-იანებში, არა, 80-იანებში იყო ურჩხული ჯგუფი ესეთ, რომელიც მე ორ ნაწილად გაიყო. ერთი დარჩა სუფთა პანკს უკრავდა, ეს არის კომენდანტის საათი და მეორე იყო რეცეპტი გავაკეთეთ ახალი ჯგუფი, მე ზაზა სახანბერიძემ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთებინა უფრო ალტერნატიული ჯგუფი და უფრო როკ მუსიკა. ბლიცი კი. კი და ესე გამოვიდა ძალიან მაგარი ჯგუფი ეს რეცეპტი, იმიტომ რომ დღემდე აქტუალური არის და ხალხს დღემდე მოწონს და იბეჭდება უცხოეთში ამისი ალბომები და ასე შემდეგ. წეგან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თქვი, რომ ბაზარი უნდა გაიზარდოს, რომ შოუ ბიზნესად გადაიქცესო. ჩვენ მართლაც როგითხრათ, არ ვიცით რა ხდება ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, არა მარტო მუსიკალური მიმართულებით, მაგრამ თეატრალური პროცესების შემთხვევით თუ ფესტივალზე სადმე გადავეყრები და უკვე ეს ტურიზმის განვითარებისთვისაც რა მნიშვნელოვანია, თქვა კონკრეტული შემსრულებლისთვის, თუ ჩამოვლენ სომხეთიდან, მით უმეტეს ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ დანარჩენ ქვეყნებში გადასვლა პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე რთული იქნება და ამიტომ შეგვიძლია რომ ეს პლატფორმა და ძირითადი მოედანი ამ შეკრებისა იყოს საქართველო და ტურიზმი დაწყებული, ეკონომიკა დამთავრებული, ყველა კეთო თუ იგეგმება რაიმე პანდემიის დასრულების შემდეგ რომ რაღაცა აი ამ ყველაფერს უკვე ლაივ სივრცეში, სოციალურ სივრცეში მოუყაროთ თავი. რაი ბოლო 7 წელი არის კულტურის სამინისტრო განსაკუთრებით კანდელაკი, დიდი მადლობა მინდა უთხრა კახას და ასაწყისი და დამეხმარა ძალიან, რომ ეს უკვე ფინანსდებოდა მხარში გვედგა კულტურის სამინისტრო და მერია რა თქმა უნდა და ამ პერიოდის განმავლობაში ეს ყველაფერი ამათი დამსახურება არის, რაღაც ის მცირე ბიუჯეტი არის თუ რაც არის, ეს ბიუჯეტი აუცილებელია რომ იყოს, რომ ეს შეიქროს, ლაივ მუსიკოსები ჩამოიყვანო. ხოლო ჩვენი ქვეყანა იღებს დონორის თვალსაზრისით მონაწილეობას ამ ეტაპზე კი, მაგრამ იმათ მაგალითად არის რომ ფულს უხთიან თვითონ მგზავრობაში, სასტუმროში, რაღაცებში, აი თურქეთი რო ჩაერთო ახლა თურქეთის ელჩმა ქალბატონმა ჯერენმა ძალიან არაჩვეულებრივი ადამიანი დაგვპირდა რომ ის აიღებს იმ ხარჯებს რაც თურქი მუსიკოსების ჩამოსაყვარი იქნება და ჰონორარები. ისე რაღაც დონეზე კი ვითარდება ეს იდეა და ნახოთ საადამდე განვითარდება. ეს რაც შეეხება ფენიქსს, მაგრამ რაც შეეხება თქვათ მუსიკოს ლადო ბურზულს ამ ეტაპზე თუ არის რაღაც ესეთ საინტერესო სამუშაო პროცესი?
არ ვიცი, ვიცით რომ ქალაგარეთ ცხოვრობ, სულ რაღაცნაირად ცდილობ, რომ შენი რაღაცა კომფორტის ზონა შეიქმნა იმისთვის, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ხივი თუ სათქმელი თუ არ ვიცი, შენი ნიშა და იმიჯი არ დაკარგო, ასე ვთქვათ, ხო? და აი ეხლა რა ეტაპზეა ლადო ბურდული, რო გითხრათ. ეხლა რაღაც ციგზე დავიწყე მუშაობა პარალელად აკუსტიკურ ალბომს. წინა შარშან გამოვიდა, ის რა, ეს თუ არ დააპიარე, ხო, ეს საერთოდ ისეთი შეება. მე დააპიარე. არა, ეს ორი სხვადასხვა ადამიანი უნდა იყოს, ანუ რომელიც ერთი ქმნის და მეორე რომელიც აპიარებს. მე გადავწყვიტე, რომ ამ ასახში უფრო მეტი ვაკეთო საქმე, ვიდრე ვაპიარო და ეს თავის სათმოს ყოველთვის იტყვის. ორი ალბომი გამოვიდა შარშან, ორს ვაპირებ, წელს დავამთავრა და გამოუშვა. ამ ციგზე ვმუშაობ, რომელიც საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა ჩემ პირველად წერ ციგს. დღიურები ძალიან ბევრი მაქვს, 6 წლიდან მამაჩემი მაწერინებს დღიურებს და ეს გამოსილება წერის მაქვს, მაგრამ ციგნი ცოტა სხვა რაღაცა ყოფილა კიდე. საინტერესო იყოს, არ დაღალო, ბევრი ისეთი ისტორია იყოს. ჩემ ცხოვრებაზე არის. ავტობიოგრაფიული ფილმი არის. ფილმეთი, ფილმსაც ძალკე ვიღა და ციგს ძალკე წერ. შელმაზებულია. იცით რა არის, რაღაც პატარა მომენტები ცოტათ ისე მაქვს, უფრო მხატვრულად გამოკვეთილი, მაგრამ ძირითადად ვცდილობ არ გამოვიგონო და ძალიან შორს არ წავიდე რეალობიდან. და აღმოჩნდა ხე რო უყურებ, იმდენ რაღაცას ვარ შეხებული, სადღაც 10 ფილმში ნათამაშები გოდერძი ჩოხელთან, საბჭო კლასიკოსებთან, რობერსა, როლან ბიკოვი, კურავლოვი, ბატონი რეზოესაცთან, საქოწნო საჩუკარში. ახ უამრავი რაღაცები მქონია გასახსენებელი რო უყურებ. ამ როკ მუსიკის კიდე საერთოდ როგორ დაიწყო ეს ქართული როკ მუსიკის შექმნა, იმიტომ რომ არამდე სულ ქავერებს უკრავდნენ და გიტარული სკოლა იყო ძირითადად, მოგეხსენებათ თქვენ. და მოკლედ აი ჩვენმა ტალღაბის 80-იან წლებსაც შექმნა ეს ნამდვილი ქართულ ენოვანი თანამედროვე მუსიკა, როგორც ასეთი. მე არ ვამბობ პოპ მუსიკას და ხარჩევნას რომ ამბობენ, არა, აი ქალაქური სიმღერები, რასაც ვთქვი თანამედროვე მუსიკა. რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი გადაიკვეთა ჩემ ცხოვრებაში, მე გადავკვეთე, მე შევცვალე რაღაცებს, კიდე ეს კავკასიის როკ ფესტივალი, რომელიც ის ახლისთვის სოკები კი და ეს მუსიკა და მოდა კიდე, იმიტომ რომ ეს ფეშენ ტიპის ფლობელი რო ჩამოვიყვანე 2001 წელს ფრანსუა წილე, მაშინ საქართველოს აი აზერბაიჯანი იყო ყველაზე кайფო და ნუ თურქეთი უკვე გასული ბაზარი და წარმოიდგინე ზუსტად პარიზიდან ჩამოყავს ადამიანი, რომელიც აი ეს ფეშენ დიზაინერებს შეუკვეთა ის რაღაც დონეზე სცენა, სადაც უკვე გადიოდნენ ქართველი დიზაინერები ფეშენ ტივის. რა ვიცი, MTV და MCM და ბევრი რაღაცები მაქვს გაკეთებული. და ეს ყველაფერი ერთად მოხდება ამ ციგნში. კი, დაყოფილი მაქვს სამი ტომი იქნება, იმიტომ მაქვს 4 ტომი. 80 წლამდე, 80-დან 95 წლამდე, 95 წლიდან დღემდე, ისე რომ საინტერესოა ძალიან. საინტერესო საქმე აღირჩევია. ყოველთვის რაღაცას, ესე იგი, ახალს მაინც მოიფიქრებს ხოლმე. წარმატებებს გისურვებთ და ასევე მუსიკოსებს მოუწოდებთ, რომ ვინც აი დღეს ჩვენი განაცემის პირველ ნაწილშიც აი რაღაცა სიცარიელეზე და ერთგვარ შიმშილზე საუბრობდით, ხო, რომელიც ამ პანდემიამ გააჩინა და აი თუ ამ სიცარიელეს გრძნობთ როგორც მუსიკოსი, ხო? გაქვთ საშუალება რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ პლატფორმაზე და თქვენს გახდეთ ამ ისტორიის, ამ არქივის ნაწილი. 20 მაისამდე შეგიძლიათ რომ ატვირთოთ თქვენი ნამუშევარი, მთავარია რომ ის იყოს საავტორო მუსიკა, თქვენი ის მუსიკა, რომელსაც თქვენ ქმნით. და შემდეგ უკვე გამართება და ჩემს კარგად ლაპარაკობს. მე მას ვერ ვიტყვი. აი ეს საერთოდ კარგად ლაპარაკობს და კარგი გოგო. კარგი გოგო. ჩამოყალიბება ის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი დაგურების სიმადლობა. ძალიან მოდებით სამტომეული შემდეგ უკვე. კი, არა, ძალიან რთული დასაწერი ყოფილა, ესე მალე ვერ იქნება, მაგრამ დიდი მადლობა იმედის დღის სტუდიაში ჩვენი სტუმარი იყო მუსიკოსი ლადო ბურდული.